დაცული ტერიტორიების სააგენტოს მიერ გამოფენაში მონაწილეობის შესახებ უკვე ვრცელდება ინფორმაციები და საკმაოდ წარმატებული, ბევრი წარმატება ჰქონდათ მათ ჰონგ-კონგში ვირტუალური რეალობის საშუალებით ისაუბრეს იმ სერვისების შესახებ, რომელიც აქვს საქართველოს. ნიკო თევდორაშვილი შემოგვერთდება დაცული ტერიტორიების მარკეტინგის, დაცული ტერიტორიების სააგენტოს მარკეტინგის სამსახურის ხელმძღვანელი. მადლობა ბატონ ნიკო, დატვირთული დღის მიუხედავად, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. ვიცით, რომ დამთვალიერებელს გააცანით საქართველოს ეროვნული პარკების ეკოტურისტული და სათავგადასავლო სფეროები, უნიკალური ბიომრავალფეროვნება შესაბამისი ვიზუალური და ტექსტუალური მასალებით, ვირტუალური სათვალეების საშუალებით და ასე შემდეგ. რამდენად მნიშვნელოვანი ბაზარია ჩინეთი და რა სარგებელს მოუტანს მსგავს გამოფენაში მონაწილეობა საქართველოს? თქვენ როგორც სპეციალისტს რომ უფრო მეტი გვითხრათ ამის შესახებ. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებლებს. რა თქმა უნდა, ჩინეთი არის მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ეკონომიკა და საქართველოს მსგავსი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია ესეთ ბაზარზე, თუნდაც მცირე წილი მოიპოვოს ტურიზმის მიმართულებით. მოგეხსენებათ, რომ საქართველოს მთავრობა სხვადასხვა მიმართულებით მუშაობს ტურიზმის განვითარებაზე, მათ შორის ვიზიტორების მოზიდვაზე და დაცული ტერიტორიების გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს დაცული ტერიტორიების სააგენტო წელს აქტიურად მონაწილეობს საერთაშორისო გამოფენებში, მათ შორის ჩინეთში, ჰონგ-კონგში გამართულ საერთაშორისო გამოფენაში. როგორც უკვე აღნიშნეთ, ჩვენ ჰქონდა წარმოდგენილი ყველა ის სერვისი, რომელიც მოგზაურებისთვის ძალიან საინტერესოა, სხვადასხვა მრავალფეროვანი მეთოდით იყო. ერთ-ერთი იყო ვირტუალური რეალობის სათვალეებით საქართველოში, საქართველოს დაცულ ტერიტორიებზე მოგზაურობის შესაძლებლობა გამოფენის დამთვალიერებლებისთვის. მინდა აღნიშნო, რომ ყველა გამოფენაზე, მათ შორის ჩინეთში, საკმაოდ დიდ ინტერესს იწვევს საქართველო, საქართველოს უნიკალური ბუნება და არ გამონაკლისი ამ შემთხვევაში არ ჩინეთი იყო. გასაკვირად ბევრმა იცოდა საქართველოს შესახებ, მაგრამ ვინც გამოფენაზე შეიტყო, აღფრთოვანებული იყო და სურვილი გამოთქვა, რომ საქართველოში სტუმრობ დაეთვალიერებინა და ჩამოსულიყო. ჩვენ ამ მიმართულებით არ ვჩერდებით მარტო გამოფენებში მონაწილეობით, იმ ქვეყნებში, სადაც მაღალია ინტერესი, ვცდილობთ დავაორგანიზოთ წლის ბოლოსკენ უკვე მათი ტურისტული ორგანიზაციების და მათი მედია წარმომადგენლების, ასე ვთქვათ, მედიატური, საინფორმაციო ტური საქართველოში, რათა ადგილზე ჩამოვიდნენ და გაიცნონ ქართულ უნიკალურ ბუნებას. ასევე ეს ძალიან შეუწყობს ხელს ქართული ბაზრის ცნობადობას, როგორც ტურისტულ მიმართულებას, და დაგვეხმარება ახალი ვიზიტორების მოზიდვაში. ბატონ ნიკო, თუ განიხილეთ რაიმე ერთობლივი სამომავლო პროექტები ჩინეთის მხარესთან, აი ყველაზე მეტად მაინც მაინტერესებს, რა იწვევს მათი მხრიდან ინტერესს? დიახ, ყველა ქვეყანაში საქართველოს უნიკალური მხარე არის ამ მცირე ტერიტორიაზე ესეთი ბუნებრივი მრავალფეროვნება. აქ არის მყინვარწვერებიც, აქ არის ნახევარუდაბნოც, არის ჭაობიანი ტერიტორიები, ასევე ზღვის სანაპირო. ეს განსაკუთრებული ინტერესი იწვევს ყველასთან, ჩინეთთან და სხვა ქვეყნებთან. ასევე, როგორც უკვე აღნიშნე, ძირითადი ინტერესი პირველადი იყო, რომ ძალიან მოეწონათ და სურთ, რომ უფრო მეტი გაიგონ საქართველოს შესახებ, და ზუსტად ეს არის შემდეგი ნაბიჯი, რომ მოაწყოთ მათი საინფორმაციო ტურები საქართველოში, რომ ადგილზე გაეცნონ და ასე ვთქვათ, ითანამშრომლონ იპოვონ ქართული ტურისტული კომპანიები, ვისთანაც ერთად იმუშავებენ, ასე ვთქვათ, გაყიდვაზე საქართველოს ტურპაკეტების. იცით, ჩინეთამდე, როგორც ჩემთვის ცნობილია, იყო საუდის არაბეთი. რამდენად იზრდება დაცული ტერიტორიების როლი ტურიზმის განვითარების ამ საერთო სურათში? დიახ, ჩინეთის და საუდის არაბეთის გარდა დაცული ტერიტორიების სააგენტომ წელს მიიღო ასევე ამერიკაში, სულ რამდენიმე დღეში მივემგზავრებით ლონდონში ასევე გამოფენაზე და წლის ბოლოსკენ დაგეგმილია ბარსელონაში ტურისტულ გამოფენაში მონაწილეობა. მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ საქართველოს დაცულ ტერიტორიას ძალიან დიდი წილი უჭირავს რეგიონული ტურიზმის მიმართულებით. ანუ დაცული ტერიტორიების, ასე ვთქვათ, მარგალიტები თავმოყრილია სხვადასხვა მუნიციპალიტეტში, მარტვილში, წყალტუბოში, ასევე იქეთ ქობულეთში და ასე შემდეგ. ანუ ისეთ ტერიტორიებში, ლაგოდეხში, ბორჯომში, ანუ ისეთ ტერიტორიებში, სადაც
დაცული ტერიტორია ხდება ადგილობრივი ტურიზმის მიზიდულობის ცენტრი და აი ამ დაცული ტერიტორიის განვითარებას ებმება სხვადასხვა ტურისტული ინფრასტრუქტურა, სასტუმროები, კვების ობიექტები და სხვადასხვა მიმართულება. 2017 წელს ჩატარებული კვლევით 5 ტერიტორიას მოიცავდა, რა როლი ჰქონდა ეკონომიკაში, 5 ტერიტორია შეადგენდა 2017 წლისთვის 87 მილიონს. ჩვენ ამ მიმართულებით მუშაობთ, რომ წელსაც მოხდეს გამოკვლევა დაცული ტერიტორიების ეკონომიკური ეფექტის, დარწმუნებული ვარ, რომ ეს რიცხვი ბევრად მეტი იქნება, ვიდრე 87 მილიონი, თუ რა თქმა უნდა მასშტაბირებას მოახდენთ ყველა დაცული ტერიტორია. ბატონიკო, თქვენ ახლა ლონდონი ახსენეთ და რა იგეგმება ინგლისში გამოფენაზე და რა შედეგის მიღება გსურთ ამ შემთხვევაში? დაცული ტერიტორიების ეკოტურისტული პროდუქტები ძალიან სპეციფიკურია და შეიძლება ეს მასობრივი ტურიზმის გამოფენები არ იყოს მარტო ეფექტის მონტანი. ლონდონი ზუსტად ერთ-ერთი მაგალითია, როდესაც ჩვენ ვიღებთ, ასე ვთქვათ, გადამფრენი და მტაცებელი ფრინველების გამოფენაში მონაწილეობას. ანუ აქ იქნებიან ის გადამფრენი ფრინველების ფოტოგრაფები, მოყვარულები და ის ტურისტული ორგანიზაციები, კომპანიები, რომლებიც ამ სერვისს ყიდიან სხვა მოყვარულებისთვის. ანუ ეს იქნება ძალიან კონცენტრირებული ფრინველებზე დაკვირვების მოყვარულთათვის და მოგეხსენებათ, რომ საქართველო ამ მიმართულებით გეოგრაფიულად ძალიან კარგად მდებარეობს და ტურისტული, ასე ვთქვათ, მიმართულების პოლიტიკის გამტარებელი ორგანიზაციები, როგორც მაგალითად დაცული ტერიტორიების სააგენტო, ასევე როგორც ტურიზმის ადმინისტრაცია და აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტი, ამ შესაძლებლობას აქტიურად ვიყენებთ შესაბამის სამიზნე ბაზრებზე, რომ სპეციფიკური სამოგზაურო ტურები შევთავაზოთ მოგზაურებს, ფოტოგრაფთა მოყვარულებს. ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობდით ჩვენს გადაცემაში.